Chcę ogonki wziął na tych tam z bus. Historia z Mogaseen, brigade structuras, cilitat sheia personalis martva, sadis pivel noebens, gaekhianebuli shtabis uprosis. 15-16 batalionis metauri vitsepolkovniki Aduashvili. Taisupla. Lembeli, როდესაც დაკომპლექტდა მშვენიერად ქვედანაყოფი სამხედრო სავალდებულო მოსამსახურეები. ჩვენ ვართ დაკომპლექტებული მშვენიერად სამხედრო. შესაბამისად, ჩვენ, ასე რომ ვთქვა, აბა მადლობა ყველას. მადლობა. მადლობა. ჩვენ ამ ორი დღის განმავლობაში მოვიარეთ დასავლეთ საქართველოში ყველა სამხედრო დანაყოფი. მიზანი ამ შეხვედრებისა გახდათ ის, რომ უშუალოდ გამეგო მათი პრობლემები შესახებ, რათა ერთად შემდეგ გადავჭრათ ეს პრობლემები. პირველ რიგში მათ მე მადლობა გადაუხადე იმ გაწეული საქმიანობისთვის, რაც მათ საერთაშორისო მისიებში გაწიეს საქართველოსთვის. და მართლაც ეს ხალხი არის დასაფასებელი, ჩვენი ჯარისკაცები, და მათ უნდა გქონდეთ ყველაზე კარგი პირობები იმისთვის, რომ ის მისია, რაც უკავშირდება სამშობლოს სამსახურის მისიას, ღირსეულად განახორციელონ მომავალში. საქართველოს თავდაცვის მინისტრი იმყოფებოდა მეორე ქვეით ბრიგადაში. ეს იყო გაცნობითი ვიზიტი. ბრიგადის ხელმძღვანელობამ და ქვედანაყოფების ხელმძღვანელობამ ჩავატარეთ გაცნობითი ბრიფინგი. განხილულ იქნა მიმდინარე ღონისძიებები, არსებული პრობლემური საკითხები. მიმდინარეობდა დისკუსიის რეჟიმში, მინისტრის მხრიდან მივიღეთ მაქსიმალური მხარდაჭერა და მინდა აღნიშნო, რომ მეორე ქვეითი ბრიგადას აბარია ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული მიმართულება და ჩვენ ვგრძნობთ ამ პასუხისმგებლობას და მზად ვართ გავატაროთ შესაბამისი ღონისძიებები, რათა მაქსიმალურად იქნას უზრუნველყოფილი საბრძოლო მზადყოფნა. მინისტრის მხრიდან მივიღეთ მაქსიმალური მხარდაჭერა ამ მიმართულებით. ბატონო მინისტრი ყავდა სტუმრად, გავათვალიერეთ ინფრასტრუქტურა, ნახეთ რა როგორ. მე ვთვლი და მე ვფიქრობ, რომ იყო საკმაოდ ნაყოფიერი. ვისაუბრეთ აბსოლუტურად ყველა იმ არსებული პრობლემების და ასე ვთქვათ იმ რეალურად არსებული სიტუაციის გარშემო. და იქნა მიღებული ასე ვთქვათ რეალური გადაწყვეტილებები, შეფასებები იქნა რაც ყველაზე მთავარი.